Dilan Mridobis საქართველო კიდევ ერთხელ ვაგრძელებთ ჩვენს ეთერს ახლა კი უნდა ვისაუბროთ ერთი შეხედვით უწყინარ გლანდების ოპერაციაზე ქირურგიულ ჩარევაზე რომელიც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ხშირად მოთხოვნადი ოპერაციების ჩამონათვალშია თუმცა დღეს ეს თემა კიდევ უფრო აქტუალური და მწვავე გახდა მას შემდეგ რაც სამწუხაროდ სამტრედიაში 23 წლის ქალი გლანდების ოპერაციის შემდგომი გართულებებით გარდაიცვალა და ჩვენს ბუნებრივია სწორედ ამიტომ გამოვეხმაურეთ ამ თემას და ახლა კი გეტყვით როგორ უნდა მიუხვდეთ, რომ გლანდების ოპერაცია არის გარდაუვალი და რა გართულებების წინაშე შეიძლება დავდგეთ უკვე პოსტოპერაციულ პერიოდში. ოტორინოლარინგოლოგი ნინო ჯანგვაძე არის დღეს ჩვენთან და სწორედ ის მოგცემს ყველა საჭირო რჩევას და ჩვენს შეკითხვებსაც ნინო გასცემს პასუხს. ნინო. დილამშვიდობის. დავიწყოთ და ალბათ ლოგიკური იქნება თუ დავიწყებთ პირველ რიგში იმით, რა ფუნქცია აკისრიათ ჩვენს გლანდებს და უკვე რა შემთხვევაში ხვდებით, რომ ჩვენი გლანდები არის ამოსაჭრელი და ქირურგიული ჩარევაც გადაუდებენ. Რადგან მარტივად რო თქვა ეს ორგანო არსებობს, ნიშნავს იმას, რომ არის საჭირო, ხო? ეს არის იმუნური რგოლის ერთ-ერთი პირველი, ესე ვთქვათ, ჯარისკაცი, რომელიც თავის თავზე იღებს პირველ დარტყმას, ეს იქნება ვირუსი თუ ბაქტერია და რაღაც ნაწილად ირეკლავს ამას, ხო? მაგრამ სამწუხაროდ ხდება ისე, რომ რაღაც პერიოდის მერე ხდება დეკომპენსაცია მისი და გლანდები უფრო მავნებელი ხდება ვიდრე საჭირო ორგანო, კი ბატონო. მაგრამ აი როდის ეს? როდესაც უნდა მიუხვდეთ, რომ უკვე უნდა მიუხვდეთ. საოპერაციოდ და ვეღარ ექვემდებარება უკვე მკურნალობას. ნებისმიერი ასაკის პაციენტი, რომელიც 4-ჯერ ან მეტჯერ ავადობს ანგინით. ანგინა ნიშნავს მაღალ ტემპერატურას და ჩირქოვან ნადებს. ანუ ყველა ყელის ტკივილი გამოწვეული სხვადასხვა მიზეზით არ არის ანგინა, ხო? ამას სვავს დიაგნოზს ან თერაპევტი, ან პედიატრი, ან, რა თქმა უნდა, ოტორინოლარინგოლოგები, ხო? ერთი ჩახედვით ესე ვთქვათ, მარტივი დასასმელი ეგ დიაგნოზი არ არის, იმიტომ რომ უნდა აღენიშნებოდეს პაციენტს თავისუფალი ჩირქი, რომელსაც ექიმის ესე ვთქვათ, გასინჯვის მერე ვადგენთ არის თუ არა და ის ჩივილები, რასაც ახლა ჩამოვთვლი, ხო? ანუ 4-ჯერ ან მეტჯერ ანგინა, ანუ ჩირქოვანი ანთება ტონზილების, სახსრების ტკივილი, გულის აჩქარება ან თირკმელზე რაიმე გართულება. ესეც იგივე შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ თუ ჩვენ გადავდებთ, ასე ვთქვათ, ქირურგიულ ჩარევას, რა ცუდი რაღაცები შეიძლება დაგვემართოს? შეიძლება მივიღოთ ის გართულებები, ანუ გულის მხრივ, რევმატიული ჩივილები და თირკმელზეც ასევე ცუდად მოქმედებს ის უკვე ტოქსიური ნივთიერებები, რომელიც გლანდებიდან, ანუ ტონზილებიდან შეიძლება იყოს გამოყოფილი. ნინო, არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ გლანდების ოპერაცია არის გაცილებით უფრო სწორედ რეაბილიტაციის პროცესი არის გაცილებით უფრო რთული ვიდრე თავად ქირურგიული ჩარევის მომენტი. აი რა უნდა ვიცოდეთ უკვე პოსტოპერაციულ პერიოდზე თუ არსებობს რაღაც ერთგვარი რჩევები, რაც შეგვიძლია მივცეთ ჩვენს ტელემაყურებელს იმისთვის, რომ ეს არეაბილიტაციო პროცესში მომზადებულები და უფრო მობილიზებულები იყვნენ. ყოველთვის მაგას ვეუბნები ჩემ პაციენტებსაც, რომ თვითონ ოპერაცია გრძელდება 15-20 წუთი. და არც ერთი ქირურგი საოპერაციოს არ ტოვებს თუ რამე გართულებას ხედავს იქ. ანუ შეიძლება დაიდოს კვანძოვანი ნაკერიც კი თუ ამას მოითხოვს სიზარღვების მდგომარეობა ოპერაციის დროს, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენ როგორც აღნიშნეთ პოსტოპერაციულ პერიოდს. ეს არის კვებიდან დაწყებული, ანუ მარტივად რო თქვა, როგორც ჩემ პაციენტებს უხსნი, უნდა ჭამოთ ის რაც გეჭმევათ. აუცილებლად იმ დოზით როგორც გიწერიათ. ჩვენ ვაძლევთ სპეციალურ დიეტებს, მთელ ახსნა განმარტებას უტარებთ პაციენტს, როგორ უნდა მოიქცეს პოსტოპერაციული მკურნალობის შემდეგ და ერთ რაღაცას უქმნით. მაგრამ გართულება როდის იწყება? აი ნახეთ, ამ წესების დარღვევის შემთხვევაში თუ შესაძლებელია ეს თავისთავად მაინც მოხდეს. მე ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, მაინც რაღაც წესის დარღვევა უძღვის წინ ამ ყველაფერს. მარტივად უხსნით ჩემ პაციენტებს, აი დახურული ოთახის პრინციპი არის, ხო? თუ დახურე დალუქე არ გაანიავე იქ ბაქტერიები მტვერი ყველაფერი სუნიდგება შესაბამისად რაღაც ცუდი ამბავი ხდება იმათა აი სერი პირიც კი ბატონო ჩვენ ნიშნავს აუცილებლად ანტიბიოტიკებს პოსტოპერაციულ პერიოდში ხო ეს ჭრილობა ხდება ღია ორივე მხარეს იმიტომ რომ არ ხდება როგორც კანის შემთხვევაში თქვა გაიკერა დაიხურა და ესე შემდეგ და იფარება ფიბრინული ნადებით ხო ფიბრინული ნადები აი როგორც ქერქი გვიჩნდება ხო როცა კანს გავივიტრეთ ფუფხი ხო არის თეთრი აი ესეთი ჩირკი გონია ბევრს თეთრი ნადები რომელიც ქვეშაც ხდება შეხორცება ფიბრინი უნდა ჩამოიცალოს ნელ-ნელა ანუ ეს ხდება კვების მიერ ხო ანუ ნაზი დაბლენდერებული საკვები რომელიც არის გამო ისედაც პაციენტისთვისაც რთული ამ დროს კვება იმიტომ რომ მე ხა პირადად გაკეთებული გაქვს ეს ოპერაცია და აი რეაბილიტაციის პერიოდი მახსოვს რაღაცა ძალიან მწარედ კი მაგიტო ვეუბნები რომ დალიეთ გამაკუჩებელი და 20 წუთში დაიწყეთ კვება ხო ანუ მე მესმის რომ შერკუჭი არ შეიძლება ნუ ის პერიოდი არაფერს არ ავნებს ამ ჩვენ კუჭს ეს და იცით რა მაგალითად სულ ხშირად ყოველ შემთხვევაში ასე მესმის რომ უფროს თაობაში ბევრად უფრო ხშირად რთულდება პოსტოპერაციული ამბები ვიდრე პატარებში იცით რა თუ არ არის ჰიპერტონია ანუ წნევის ცვალებადობა მარტივი პაციენტთან ხო თუ არ არის რაიმე თანხლები დაავადებები მაგალითად როგორც ხო შაქრიანი დიაბეტი რომელიც აფერხებს შეხორცებას ხო როგორც დიდებში ისე პატარებში მიდის ეს ყველაფერი ანუ წინა საოპერაციო კვლევებით ეგ არის გეგმიური ოპერაცია ხო ანუ წინა საოპერაციო კვლევებით ჩვენ ვცდილობთ რომ ყველანაირი რისკი კი ბატონო დავიყვანოთ ნულზე არ აქვს მნიშვნელობა რაღაცა ზრდასრულ ასაკში გავიკეთებთ ამას თუ რა თითქოს აი გართო მაგრამ აი მე ძალიან მოკლედ ახლა ცოტა დრო გრჩება რომ ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს რა შემთხვევაში უნდა ავტეხოთ უკვე განგაჟის ზარი რა ტიპის ტკივილი ითვლება რაღაცა საშიშ მდგომარეობად პაციენტისთვის იმიტომ რომ ჩვენ საუბარი სწორედ ამბით დავიწყეთ ამიტომ ბუნებრივია ჩდება შეკითხვა რომ აი რა მდგომარეობა ხა ტკივილი ერთია მეც მქონდა ტკივილი მაგრამ აი უკვე რა ტიპის ტკივილზე არის საჭირო როგორ არის თა პირველივე დღიდან ჩვენ ვიწყებთ ნაყინით რძით მეტი არაფერი არ შეიძლება პაციენტისთვის მეორე დღიდან უკვე აქვს გარკვეული დიეტა ეს დაბლენდერებული როგორც ჩვენ პაციენტებს ვეუბნებით 6 თვის რო იყავით როგორც იკვებებოდით ისე უნდა იკვებოთ ის კვება არის აუცილებელი ყველა ტკივილის ახმა აქვს თავისი ხო ანუ მე რო შეიძლება აღვიქვა ეს ძალიან რთულ ტკივილად თქვენ შეიძლება თქვათ რომ ეგ არ არის ტკივილი სიმპტომატიკა არის რამე ამ დროს ტკივილი ყველას ახლავს თან უბრალოდ ტკივილის გამო მე აღარ ჭამენ და ეს ზუსტად ის დახურული ოთახის პრინციპი ხდება როცა უკვე არ ნიავდება ესე ვთქვათ ეს ფიბრინი სქელდება მიდის ღრმა ნეკროზი და ზიანდება უკვე მსხვილის სისხლძარღვები ანუ ოპერაციის დროს დაზიანებული მსხვილის სისხლძარღვი იქვე ოპერაციის დროს იკერება მე როგორც მივხვდი კვება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ფიზიკური დატვირთვის შეზღუდვა არის აუცილებელი კრიტერიუმები ამ პოსტოპერაციულ მდგომარეობაზე როგორც წესი პაციენტი როცა მოდის სისხლდენით ახლავს იმას რომ ან ჭამა ის რაც არ ეჭმეოდა და ეს ჩამოიცალა ეს ფუფხი ან არ ჭამდა საერთოდ და თუ შეიძლება რომ გითხრათ რომელი ასაკიდან შეიძლება ოპერაცია და ყველაზე მაღალი ზღვარით. ნახეთ, ეს არის ქრონიკული ტონზილიტი. ანუ ქრონიკული ითვლება 1 წლის განმავლობაში ჩივილებთ. ანუ წლიდან უკვე შეგვიძლია ამ ოპერაციის გაკეთება. არ აქვს მნიშვნელობა რა ასაკში ვარ სიტყვაზე 70 წელს 80 წელს გადაცილებულ ადამიანს შეიძლება გააკეთოს. ნახეთ, 70 და 80 წლის ადამიანებს როგორც წესი უკვე აქვს ჰიპერტონია. ჰიპერტონია არის უკვე უკუჩვენება ამ ოპერაციას, ანუ ოპერაცია მეტ ზიანს მიაყენებს პაციენტს, ვიდრე სარგებლობს. ნინო, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრა, მე ვფიქრობ, რომ ამომწურავად გავეცით ყველა იმ შეკითხვას პასუხი, რომელიც ამ თემის გარშემო მეტნაკლებად არსებობს. ნინო ჯანგვაძე იყო სტუმრად, ოტორინოლინგოლოგი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.